საიში მომხდარი ძალადობის ფაქტის გამო ორი პირია დაკავებული. ბაკურ მალიშავა და გია გუგუჩი ახნიერი ქალბატონი შეურაცხყოფისა და მასზე ფიზიკური ძალადობის გამო 15 დღიან ადმინისტრაციულ სასჯელს მოიხდიან. თუმცა ამ დრომდე გაურკვეველია, ვისი დავალებით მოქმედებდნენ დაკავებული პირები. სოციალურად დაუცველი ქალბატონი, რომელიც 4 უნარ შეზღუდულ შვილიშვილს პატრონობს გუშინ სოფელ საიში, ძალის გამოყენებით მაშინ გაიყვანეს, როდესაც ის მეცხრე არხს და მაესტროს ინტერვიუს აძლევდა. როცა წაბელია პრეზიდენტთან შეხვედრას ითხოვდა, მაგრამ სწორედ მაშინ, როდესაც სააკაშვილი საიში მოსახლეობა ხდებოდა, 47 წლის ქალბატონი უკვე სარდაფში ხავდათ ჩაკეტილი. ატეხილი აჟიოტაჟის შემდეგ დღეს სააკაშვილი თავად მივიდა როზა წაბელიასთან, თუმცა ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც პრეზიდენტთან მიახლოები მსურველებს ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებენ და გაურკვეველი მიმართულებით იტაცებენ. მაშინ როცა სოფელ ცაიშის მცხოვრები როზა წაბელია მეცხრე არხის გადამღები ჯგუფს კომენტარს აძლევდა და პრეზიდენტთან შეხვედრის სურვილს გამოთქვამდა, იმ ტერიტორიიდან სადაც სააკაშვილი უნდა მისულიყო ძალის გამოყენებით გაიყვანეს. დაიქირავეს 4 ფიჭები, შემაგდეს იგი, მოვიძათ გამგებელი, მე თავი ვურთ კედელს. ამ მომენტში მოვიდა გამგებებს ხალხს ხალხს მოვიკრა, თუ არ გამიშემდეს გაუში. მაგ გამიშვა უბნეთ მნებურმა, აქე დამიწყო შენო ფული აღარ გეკდებაო. ხოთა მაძებზე ფულს მე არ ვიცი რამდენი იყო ეგ ფული, მე უცხარი, მე მასხუბარი არ ვარ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ როზა წაბელია შეურაცხყოფისთვის 2 ადამიანი დააკავა, ბაკურ მალიშავა და გია გუგუჩია. თანამდებობა დაატოვებინეს საუბნო განყოფილების პოლიციის უფროს, რომელმაც ინციდენტი არ აღკვეთა. უკვე საღამოს 6 საათზე კი მაყურებელმა რუსთავი ორის ეთერით იხილა, როგორ მიაკითხა სახლში როზა წაბელიას თავად ქვეყნის პირველმა პირმა და ბოდიში მოუხადა. და ვინ ჩადგება ჩემსა და გაჭირებულ ადამიანს შორის, რომელიც მოსულია იმისათვის, რომ მითხრას თავის გაჭირობა და იმ თქვენმა თანასოფლელებმა პაულმა, რომელიც მოგაყენა შეურაცხყოფა, უკვე დიდი ხანია პასუხი ვაგებია. იქნება გაკვეთილი ყველასათვის. მე თქვენი მადლიერი ვიყავი. ყველა უფასო გამიკეთეთ შეგვიწეს ეგრე. რაზე მართლობელი ვარ. ამის სასწრაფოდ მიწიოდი. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც პრეზიდენტის რეგიონებში ვიზიტის დროს ქვეყნის პირველ პირთან შეხვედრის მცდელობა ფიზიკური ძალადობით მთავრდება. ბოლო ასეთი შემთხვევა თელავში მოხდა. 55 წლის მერი მარგალიტაშვილი იხსენებს, რომ ადგილობრივი სოდის უფროსის მოადგილემ გაიტაცა და დაემუქრა. ჩაჩერდა თეთრი ფერის მანქანა ნომრით 567. ორი პიროვნება დამიწყო, ღაუჭი მე კარგა ხანს გაუძალიანდი, ერთ-ერთ ხელზე უკბინე კიდეც და შემაგდეს მანქანაში. 66 წლის თინარა აბულაძე სასტიკად სცემეს მხოლოდ იმის გამო, რომ პრეზიდენტთან შეხვედრას ცდილობდა. შემთხვევა ანაკლიაში მოხდა. ნერზე ხელი ამომაფარა, ასე რომ დავიძახე ბატონო პრეზიდენტო, ხელი გადამიგრეხეს და მე მიქრა ის ქირია, შენ არ გინდაო დღეს მე სიცოცხლეო. 64 წლის თენგიზ გოგოლაძე 6 თვე ციხეში მხოლოდ იმის გამო გაატარა, რომ რუსთავში ჩასულ პრეზიდენტს, რომელიც გზების რეაბილიტაციაზე საუბრობდა, მიაძახა ასფალტი ვჭამოთ. ყველა ეს შემთხვევა დღეს ახალგაზრდა იურისტებმაც გაიხსენეს. ასოციაციაში ამბობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ქმედება საკმარისი არ არის. გუშინდელი შემთხვევისგან განსხვავებით ძალოვნებს სხვა მსგავს ფაქტებზე რეაგირება არ მოუხდენიათ. პრეზიდენტთან შეხვედრის მცდელობისთვის ნაცემო ქალაქებს კი არც მიხეილ სააკაშვილის ბოდიში მიუღიათ, არც ნახვის ბედნიერება ჰქონიათ. ეგრე ადვილად ვერ მიხვალ პრეზიდენტთან.